აბა ჩემო ძვირფასებო, დღეს ახალი გასაკვეთი გვაქვს რიგით მე-11 ზნეობის კიდობნის, ეს არის მარხვა. ახლა ნახეთ, ახლა როგორ გვასწავლის ეკლესია რა არის მარხვა. თქვენ ხო ხსმენიათ ეს მარხვის შესახებ? ჩვენ ძირითადად ასე ვიცით, რომ მარხვა არის, აი რამე საჭმელს რო არ შევჭამთ, ხო? აი სიტყვაზე ხორც რო არ შევჭამთ, ხო? დაიწყო მარხვა და გვეტყვიან, რომ ეხლა ოთხშაბათია რაღაცა და აი ეხლა მე უნდა წაგიკითხოთ, უფრო ცოტა ღრმად უნდა შევხედოთ ამ საკითხს და პირველ რიგში მოდი დავიწყოთ აქედან, რომ ღმერთს ბავშვებო ჩვენი გული სჭირდება. არუ გარეგნული ჩვენ ქმედება კი არ ჭირდება, აი სიტყვაზე გარედან რა შემემჩნევა და როგორ მევიქცევი. ამაზე ძალიან ღმერთს აინტერესებს ჩემს გულში რა ხდება. გასაგებია? აი რწმენას რო ვიძახით, რწმენის საკითხი, სიყვარულის საკითხი, ეს საკითხები გულში წყდება. ამიტომ ღმერთს და ესე იგი გულის ყური მოპყრობილი აქვს ჩვენი გულისკენ. ანუ თავარია შიგნით რა ხდებოდეს. აი შეიძლება ადამიანი გარეგნულად რაღაცა კარგ საქმეს აკეთებდეს, მაგრამ გულში ცუდ რამეს ფიქრობდეს. ხო არსებობს ასეთი რამე? ამიტომ აი პირველ რიგში ჯერ გვაფრთხილებს, რომ უნდა იყოს რწმენა და სიყვარული, ცოცხალი უნდა იყოს და ცოცხალი თუ არისო გულში ეს სარწმუნოებაო, ვლინდება ასე, რომ საქმით ვლინდება მერე. აი სახარებაში ასეთი სიტყვებიც კი გვიწერია, რომ ადამიანი ცუც რო აკეთებს, თქვათ კლავს, ხო კაც? ეს პარვანი, კლანი და ეს ცოდვანი ჯერ გულში სახლდებიანო და გულში რაც სახლდება, მე ის აკეთებინებს ცუც აქციელს ადამიანს. გასაგებია? ანუ ჯერ გულში ითესება და მე გადადის საქმეში. აი ეს არის ნათქვამი. ერთ-ერთ ამგვარ საქმეთაგან, როცა ჩვენ ღმერ ჩვენდამი უსაზღრო სიყვარულის საპასუხოდ ჩვენ ამ ქვეყნიურ სიამეებს, საჭმელს, გართობას ცოტას მოვიკლებთ და ვიქნებით თავშეკავებულნი, აი ამას ეწოდება მარხვა. მიხვდით ხო ახლა როგორ? აი აქ მარხვაში მარტო ის კი არ შედის, რომ შოკოლადი არ შეჭამო მარხვაში. აქ შედის, რომ კომპიუტერზე იმდენი ხანი აღარ უნდა იჯდერო დედა გააბრაზო. თუ სხვა დროს გეზარება, რომ სიტყვაზე წახვიდე რაღაცაზე დედას ან მამიკოს მოეხმარო ან რაღაცა, მარხვაში უფრო დაკვირვებული უნდა იყო, რომ ეს შენიშვნა აღარ მიიღო. მიხვდით? თუ სხვა დროს გეზარება რაღაცა საქმის კეთება, ამ დროს უნდა შეეცადო, რომ მარხვაა და ასეთი რამე იქნება, ცოტათი წინ წამოხვიდე. მიხვდით ხო? ახლა ადამიანს თავისი დაცემული უძლური ბუნების გამო არ შეუძლია მუდმივად ასე აკონტროლოს თავისი თავი. ანუ დასვენება ჭირდებაო, მიხვდი? და ამიტომ ნახეთ, ეკლესიამ დაადგინა, რომ რაღაცა გარკვეულ პერიოდებში ჩვენ მარხვა გვაქვს და რაღაცა გარკვეულ პერიოდებში ჩვენი მარხვა ხსნილდება და გიხარია მერე. ეს ერთმანეთს ისე ლამაზად ცვლის. აი ვინც ხანგრძლივად ეკლესიაში მარხვას იცავს, იცი რა სიტყვის ხოლმე? ვაიმე, ნეტა დაიწყოს მარხვაო რა, დავიღალე ამდენი ხორცის ჭამით, ამდენი ღვინისმით, დაიწყოს ერთიო მომენატრა რა მარხვის დაწყებაო. და ზუსტად ამას რო იტყვი, უკვე ნიშნავს, რომ ერთ-ორ დღეში დაიწყება მარხვა. ან ზოგჯერ აი ადამიანი იტყვის, ქართველები ხო ჩვენ კაი მოქეიფე ხალხი ვართ და ჩვენი მამიკოები იტყვიან, კაცო აღარ გავიდა ეს მარხვა, რომ ერთი კარგად კაი წადი შევწოთ, ვიქეიფოთ. და ასევე როგორც უკვე ძალიან მოუნდება ადამიანს, უკვე ძალიან მალევე უკვე ხსნილდება. ანუ ეს სულ ისე ლამაზად არის დალაგებული. და მე პირველ რიგში მინდა ასეთი რამე გითხრათ, რომ მეცნიერებმა უკვე თითქმის ყველა მეცნიერი შეჯერდა ამაზე, რომ მარხვა ორგანიზმისთვის, ორგანის წმენს, ანუ ეს არის ძალიან სასარგებლო ორგანიზმისთვის. აი ერთი მეცნიერიც კი არამობს, რომ ამაში რამე ცუდი არის. ეხლა მე უნდა გითხრათ, წელიწადში სულ 4 ხანგრძლივი მარხვა არსებობს. ხანგრძლივი ხვდებით? აი ერთღიანი მარხვებიც არის და არის ხანგრძლივი მარხვებიც. ერთღიანი მარხვები აბა რომელია? დავით, ლუკა. აბა ერთღიანი მარხვები. სანდრო შენ მითხარი, კაი.
მას 4 შაბათი და პარასკევი მას. 4 შაბათი და პარასკევი არის ერთდღიანი მარხვები. დიახ და აბა ჩუთლაშვილები თუ მეტყვიან მე რომელია ჩაგირთავენ ვინმე ხმას თუ უნდა ადგეთ თქვენ. რო არ იწვალოთ ისე. აბა ჩაურთეთ, აბა რომელი მეტყვის ხელი აწიოს თუ იცი თქვენ ხანგძლივი მარხვები რომელი არის ერთ-ერთი რო დაასახელოთ. მას. არა, ჩუთლაშვილებს კი. აღდგომა და შობა იციან. აბა თეკლე შეიძლება დაამატებ არევაც. მეც გუნდა ვეთქო. თუ იცი კიდე სხვანა, აბა დავითმა იცის, დავითოშვილმა. მას მარიამობა და პეტრე პავლობა. ყოჩა, ეხლა ჩვენ ოთხივე დავასახელეთ, მიხვდით? ესე იგი, ყი ამა შორის ყველაზე დიდი მარხვა, დიდ მარხვა ოღონდ ერთს ეწოდება. დიდ მარხვა ეწოდება სააღდგომო მარხვას. მიხვდით? სააღდგომო მარხვას. ანუ ხვდებით ხო რა დღესასწაულიც მოდის, იმას წინ უძღვის ეს დიდი მარხვა, ხანგრძლივი მარხვა, მაგრამ ისინი ყველა დიდი მარხვა, მაგრამ დიდ მარხვა მარტო აღდგომის მარხვას ეწოდება. მიხვდით ხო? ესე იგი დავიმახსოვროთ. მარხვის წინ არის აღდგომის წინ არის დიდ მარხვა, ანუ აღდგომის წინ ამარხვა, შობის წინ არის შობის წინამარხვა, პეტრე პავლობის წინარი, პეტრე პავლობის მარხვა და ღვთისმშობლო მარიამობას, ანუ ღვთისმშობლის მიძინების დღის წინ არის ღვთისმშობლის მარხვა. ეხლა მინდა გითხრათ ამ მარხვების შესახებ. აი, ერთდღიანი მარხვები ხო 4 შაბათი და პარასკევი ვთქვი და არის კიდე რაღაც დღეები, განსაკუთრებული დღეები, რომელიც არის მარხვის დღეები და ამაზე გეტყვით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის ნათლისღების დღის წინა დღე. ნათლისღება ხო ვიცით, რომ 19 იანვარია და წინა დღე არის 18 იანვარი. 18 იანვარი უძრავია, ანუ არ მოძრაობს და ყოველთვის მარხვა. რა სიტუაციაშიც არ უნდა ვიყოთ, 18 იანვარს ყოველთვის იქნება მარხვა. მიხვდით ხო ბავშვებო? ეხლა მეორე ასეთი უძრავი მარხვა ახალი სტილით, ეს არის იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე. ეს არის 11 სექტემბერი, 27 სექტემბერი. ეს არის ჯვართამაღლება დღე. ძალიან დიდი დღესასწაული. ჯვართამაღლება დღე არის 27 სექტემბერი. მარხვაო რაღაცის შენახვას ნიშნავს, რაღაცის დამარხვას, აკრძალვას ნიშნავსო, მაგრამ ჩვენ უკვე ვიცით, განა მიწაში უნდა დაუმარხოთ რაღაცა და განა თაროში უნდა შევინახოთ რაღაცა. გულზე არის აქ ლაპარაკი, მიხვდით? ჩვენ გვაინტერესებს გული. ნახეთ ახლა რას გვეუბნებიან. მაგალითად, პირველი მარხვა, ნახეთ რა მნიშვნელოვანი ყოფილა მარხვა. პირველი მარხვა ღმერთმა ადამიანებს 6-ში დაუწესათ ბავშვებო. ხო 6-ე ბედნიერების და ნეტარების ადგილია, მაგრამ თურმე იქაც ჭირდება მარხვა ადამიანს. ამიტომ თუ 6-ეში ნეტარებს და იქაც მარხვას იცავს, აქ ვინ იტყვის, რომ ცუდი გამოდის მარხვა? ესე იქაც კი რა კარგი ყოფილა მარხვა. ნახეთ ახლა, მრავალი ხილი ჰქონდათ ადამს და ევას ბაღში, მაგრამ მხოლოდ ერთ ხილზე უთხრა, აი ამ ხილისგან არ მიიღოთ ნაყოფიო და როცა ასეთი აკრძალვა ხდება, აი ამას ქვია მარხვა. მიხვდით? ანუ ადამსა და ევას ის ერთი აკრძალული ხის ნაყოფი ჰქონდათ, რომ არ უნდა ეჭამათ და მათი მარხვა ეს იყო. ნახეთ თურმე იქაც კი რა საჭირო ყოფილა მარხვის დაცვა. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აი ზუსტადაც მარხვის დარღვევის გამო დაკარგა 6 ადამიანმა. ხედავთ, რა მნიშვნელოვანი ყოფილა მარხვის დაცვა. ამიტომ მე აი მოგიწოდებთ, რომ თუ რომელიმე თქვენგანი არის კიდეც, რომელმაც ამის სიტკბო არიცის რა რაც არის, მე გირჩევთ, რომ დაიწყოთ ეს ისეთი ტკბილი რამეა ვერ წარმოიდგენთ. აი ესე იგი, ეხლა ყველაზე საინტერესო რა არის, რომ მარხვაო წმენდს სულსა და ხორცს. მე ხო გითხარით, რომ მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მარხვა ხორცს, ანუ ფიზიკურად ადამიანს ეხმარება და წმენდსო. მარხვის მერე თურმე ლამაზდება ადამიანიო და ორგანიზმი ზედმეტი ცხიმებისგან და რაღაცებისგან თურმე იწმინდებაო, მეცნიერებმა დაადგინეს. მაგრამ აქ მარტო ხორციელი ის არ ყოფილაო სარგებელი, არის კიდე სულიერი სარგებელი. ამიტომ ჩვენ მარხვას ორ ნაწილად ყოფთ: სულიერი მარხვა და ხორციელი მარხვა. ეხლა ნახეთ,
სულიერი მარხვა არის თავშეკავება ყველანაირი ბოროტებისა და საცტურისაგან, ყველასათვის სიკეთის კეთება, ყურადღების განსაკუთრებული გამახვილება სულიერ ცხოვრებაზე. აი, თუ ხანდახან დაგეზარება და არ ლოცულობ და ისე იძინებ, ხო? მარხვაში მაინც უნდა აუცილებლად ჩვენ თავს ძალა დაატანო, ძალები მოიკრიბო და თქვა, უფ მოიცა მარხვა ახლა და ახლა მაინც ვილოცოთქო, ხო? თორე წესით სულ სიკეთე უნდა ანკეთოს კაცმა და სულ ფრთხილად უნდა იყოს, რომ ცოდვა არ ჩაიდინოს, მაგრამ აი მარხვის დაწყება განსაკუთრებულ გამოფხიზლებას ნიშნავს. ახლა ხორციან მარხვაზე, ხორციანი მარხვა სულიერ მარხვას ემსახურება და იგი გულისხმობს ცხოველური საჭმელებისგან. აი როგორიც არის, თუ ვინმე არის, ის ჩამოვთვალოთ. ხორცი, რძე, მაწონი, ყველი, კვერცხი, კარაქი. აი ასეთი საჭმელებისგან თავშეკავება არის. აი როგორც ძლიერი წამლები კურნავენ მძიმე ამატყოფობებს, ასევე მარხვა და ლოცვა განდევნის ავზრახვებსო. ავზრახვები რა არის? აი ცუდი აზრები რომ მოგდის თავში ეგარი. აი რომ მოგდის ასეთი აზრი, გაკვეთილი ხო არის და რომ მოგდის აზრი, ეხლა ამ გოგოს თავისთვის უსმენს ხო გაკვეთის და თმებს რომ მოწიწკნი აქედან და დაჭდები ვითომ შენ არ ახარ. ან იქიდან ესე მოარტყავ გოგოს და შენ ვითომ იქით იყურები, ვითომ არაფერ შუაშია და ის ეხლა ყურადღებით უსმენ და მასწავლებს და ამ დროს ვიღაცა უშლის ხელს, ხო? აი ხო და მარხვა ზუსტად აი ნახეთ ესეთი აზრები რო ადამიანს არ მოუვიდესო მარხვა ამაში ეხმარება. აი დაუკვირდით ახლა ადამიანს ხო ხანსიკეთის აზრი მოსდის რომ წავიდეს ვიღაცას დაეხმაროს. აი გაახსენდა ვიღაცა გაჭირვებული. წავალ მოხუცებებია ჩავხედავ ერთი რამე ხო არ უჭირს. პური ხო არა აქვს ამოსატანი, წყალი ხო არა აქვს მოსაზიდი. ან იქნებ რაღაცა დაუგაო სახლი დაულაგო. ანუ ზრუნველობას იჩენ, მიხვდი ასეთი აზრი მოგივიდა. მაგრამ არის კიდე მეორე აზრი, აი რაც გითხარით, რომ მოდი ახლა ამას ჩანთას გავაგდებინებ, ტალახში ჩაუგდებ. ხო, ამ ფეხს წამოუკრავ და ის წამოკრავს ფეხს და წაიქცევა და აი სადეს საქციელი რომ ვიღაცა მიდის წაკარი ფეხი და წაიქცა გადაყირავ. იცით ერთხელ რა მოხდა? ახლა ის ბავშვები მესამე კურსზე არიან და მაშინ მყავდნენ მეორე კურსზე. ერთი ძალიან ცელკი ბიჭი მყავს სახელს არ დავასახელებ ახლა და ცელქია რა ქნას. წამოვიდა ეს ერთი ლამაზი გოგო მყავს პატარა საყვარელი და რაღა ჩამეხუტა გულში, მაშინ არიყო ეს აკრძალვები, ჩახუტები და ჩახუტებებით იყო მისალმებები ქართველებს, როგორც გიყვარს გემრიელად რამე და წამოვიდა ეს გოგო და უკან უკან მივიდა და თავის კამზე ჯდება და დაждდა თუ არა უკნიდან სკამი გამოუწია და დაბლა არ დაეცა ეს გოგო, აი ეს დაარტყა ბავშვობა და დაიწყო ტირილი. შეიძლება იმდენად არ ეტკინა, რამდენადაც ეწყინა, ხო, ლამაზი გამოპრანჭული მოვიდა საყვარელი მასწავლებელი შეეხუტა და ამ დროს ყველას თვალწინ ერთი 50-60 ადამიანი ესწრებოდა, წაიქცა და ხო დაიწყო ტირილი, დედამისიც იქ იყო, ჩაიხუტა ტირილს და ხო მეც ძალიან გაუბრაზდი. მაგრამ პედაგოგმა ხო არ უნდა შეიმჩნიოს, იცით რა მითხრა შალო ამონაშვილმა მასწავლა, რომ თურმეო ის პედაგოგი რომელიც ყვირილს იწყებს, ან ის მშობელი როცა ყვირილს იწყებს, ამ დროს არც მოსწავლისთვის, არც შვილისთვის არანაირ შედეგს არ გამოიღებს. მშობელი ხო და მასწავლებელი იმ შემთხვევაში უნდა გაბრაზდეს, რომ შედეგი მიიღოს, ხო? შედეგი რა არის, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი საქციელი. აუხსნა კარგად და შალო ამონაშვილმა ასეთი რამე გითხრა, ბავშვები გაამართლა ყოველთვის. და მშობლებს არ ესიამოვნა და მშობლებმა ასეთი კითხვა დაუსვეთ. ბატონო შალოაო, კიო, 100 ჯერ ეტყვი და რო ვერ გაიგებსო, მაშინ რა გავაკეთოთ? აი 100 ჯერ უთხარიო და არ ესმის. 100 მეერთეთ უნდა უთხრათ. მაინც ბავშვები დაიცო. თქვენ რო მოგესმინა, თქვენ ყველა შეგიყვარდებოდათ, ისეთი საყვარელი მასწავლებელია და მე ერთი ადგა და ასე უთხრა, რომ ბატონო შალო, 100 მეერთეთაც რო არ ბავშვიო, ცუდად იქცევა, ეს ვისი ბრალიაო? მშობლის თუ ბავშვისო? და მშობლისო პასუხი. გავისუსეთ ყველა, როგორ ბატონო შალვა ახლა ყველა შეეწუხდით და ნახეთ რა გითხრა. იმიტომ რომ თქვენ გინდათ რომ ბავშვო ყურში გააგებინოთო და სანამ გულამდე თქვენი ნათქვამი არ მივაო, შედეგი არ იქნებაო. ანუ 100 მეერთეთაც და 100 მეათეთაც რო ადამიანი ცუდად იქცევა ბავშვი, ეს შობლის ბრალია, რომ შობელმა არიცის
როგორ უნდა გულში როგორ მოახვედრო სათქმელიო. და იმ ბავშვს გულში არ ხვდებოდა, იმიტომ ვერ სწორდება. ანუ ბრალი არ ისევ მასწავლებლის, ისევ მშობლისო და მე წამოვედი მთელი ღამე ვიფიქრე, რომ რა ესე იგი რთული ყოფილა. ხედავ, თურმე არც ერთ შემთხვევაში შვილი და მოსწავლე არ მტყუნდება. აი ფსიქოლოგიური სწავლება ასეთი ყოფილა, ჰუმანური პედაგოგიკა ქვია ამას. და მე გადავწყვიტე, რომ მომეფიქრებინა ისეთი რამ, როგორ მოხვედროდათ ბავშვებს გულში და თქვენ გახსოთ ასეთი რამე მოიფიქრე. ერთხელ ერთმა ეს ნიკოლოზიც ასე დავსაჯე. ხო დაჯით კი უნდა დავსაჯო, მაგრამ ბატონმა შალვამ მითხრა დაყვირება არ შეიძლება, ყურისაწევა არ შეიძლება, კუთხეში დაჯდომა არ შეიძლება, რო გააგდო არ შეიძლება, რაღა გავაკეთო და კარგი მეთქი. ეხლა დავსაჯოთ ნიკოლოზი, გამოაცხადე. მაინც წამომწ და სახელმა ნიკოლოზი იმდენია საქართველოსში. ერთი 20% იქნება. ხო და მეთქი ბავშვებო, ასეთი რამე მოვიფიქრე. თქვენი აზრით ხომ თავარი გულია მეთქი და თქვენი აზრით ეხლა რამ განაპირობა ნიკოლოზის ცუდათ მოქცევა თქო? აი მოდი თქვენ გავარჩიოთ მეთქი, ჩვენ ბავშვებმა გავარჩიოთ თქო. გადავდე, აღარ ახსენი ახალი გაკვეთილი და აი წი ერთმა მითხრა, იმან განაპირობაო, რომ ესე იგი გულში აქვს რაღაცა პრობლემაო რა, ხო? აბა თქვენი აზრით რა პრობლემა აქვს? რა მოაკლდა გულს ასე ცუდათ რომ მოიქცე? აბა სანდრო, რა მოაკლდა? ჩართე ეგ თუ არ ჩართე, კი ვერ გავიგებთ. სანდრო, შენ გეუნები ხო? მას სიყვარული მოაკლდა. სიყვარული მოაკლდა, მიხვდით? მოდი ბავშვებო, ვინაიდან ნიკოლოს სიყვარული მოაკლდა, მოდი შეუსოთ მეთქი სიყვარული. შეუსოთ მეთქი, შეუსოთო ყველა მითხრა. მოდი აქა ნიკოლოს, შენ ეხლა დაშილი ღარ, დაჯექი აქა და ხმას ვერ ამოიღებს, სანამ ყველა ბავშვი თავის სათქმელს არ გიტყვის მე. თამაში ასეთია თქო. ეს თამაშია რა. ზედმეთ სახელად ასე შევარქვით აფრიკის ტომი. ეს ველური ტომია აფრიკაში სადღაც, რომელთაც დაშჯის ასეთი მეთოდი აქვს. და ეხლა უყურეთ, როგორ უნდა შეუსოთ გულში დანაკლისი. აი ეს ამდენმა ბავშვებმა ნიკოლოს თითქმის ყველასთან ჰქონდა ცუდი საქციელი ჩადენილი ამ ბავშვებთან და მე ვთხარი, ასე უნდა შეუსოთ გული სიყვარულით, რომ უნდა ნიკოლოს თუ რამე კარგი გვახსოვს, კარგი უნდა გაუხსენოთ მეთქი ამ სამი წლის განმავლობაში, თუ რამ კარგი აქვს გაკეთებული თქო. აბა ვინ იტყვის პირველ კაკს ნიკოლოზე მეთქი და იმდენად ცელქია ნიკოლოზი, кайხანი იფიქრეს ბავშვებმა და საადღაც ერთი 5 წუთის ფიქრის მერე გოგოები უფრო ხარტათ აზროვნებენ და ერთმა გოგომ აწია ხელი ანასტასიამ. აბა ჩემო საყვარელო, შენ როგორ რას გაუხსენებ კარგს ნიკოლოზს და მოკლედ ასეთი რამე გაუხსენა, რომ შარშანო, აი ესე მოვდიოდითო, გამომასწრო რაღაცაო, ერთი ადგილიღა იყო რა და გამომასწრო ხელი მკრაო რაღაცაო და დაждდაო და მეო დავიწყე ტირილიო, ცრემლები წამოვიდა, არ არავის არ დავანახეო და წავედი და უკან დავდექიო და რო დამინახაო ნიკოლოზმა, რომ აღარ იყო ადგილიო, ადგაო იქიდან უკიდან მოვიდაო და ბოდიში მომიხადა და წადიო, შენ დაჯექი, მე დავდგებიო და ისე გამიხარ და მასწავლებელო, ახლა სიხარულის ცრემლები წამომივიდაო და მაგას რა დამავიწყებსო და ნიკოლოზი ესე უყურებს. წესი როგორია იცით თურმე? ვინც უყვება, ვინც დაშჯილია იმას, თვალი თვალში უნდა უყუროს. თვალის მოშორება არ შეიძლება. ხო და აი ესე უყურებს, თან ხმის ამოღების უფლება არ აქვს ნიკოლოს. და როგორია ასეთი კარგი რამე რო გაგიხსენა და თან ვერც მადლობას ეუბნები, ვერც ბოდიშს, ვერც ერაფერს. ხო, აბა ეხლა ვინ იტყვის კიდე? ხო და ეს პროცესი სამანამ გრძელდება, სანამ ბავშვებო გული არ გაივსება სიყვარულით. ახლა ვინ მეტყვის? როგორ გავიგებთ, როგორ გაივსო გული სიყვარულით თქვენი აზრით? აბა ქეთევანმა მითხრას ლურსმანაშვილმა. დიახ ჩემო საყვარელო, ესე იგი გულის გავსების ნიშანი არის ცრემლის წამოსვლა. ადამიანს რო ამდენ სიკეთეს ეუნებიან, ევსება, ევსება, ევსება გული და ის ხო ცუდი სიტყვებს იმსახურებს, მაგრამ კარგს რო ეუნებიან, გული სიყვარულით ევსება, ევსება და ბოლოს რო გაივსება ცრემლად გადმოდის და უკვე თამაში ჩერდება. ოღონდ ბოლოს ეს თამაში ესე მთავრდება. ისი აფრიკის ტომი რატო დავარქვი, მაგრამ სადღაც ველურ აფრიკაში ყოფილა ასეთი რაღაცა. და ბოლოს ასე მოვიფიქრე, რომ წამოვიდა ცრემლები ამ ნიკოლოს, ერთმა თქვა გეხვეწებით მე ცუდი გეხვეწე. თქვა და ყველაზე მაგარი მოხდა ასეთი რამე ამ დღეს ბავშვებო.
ეს ბავშვი რო წააქცია იმისი დედა გახდა ძალიან ცუდად ბავშვებო ძალიან განიცადა ახალგაზრდა ლამაზი დედი ყოხავს ჩაიხუტა ესა და ძლივს აწყნარებდა და ამ ქალს ხო სახეზე შევხედე და ძალიან ნერვიულობს რა იმიტომ რომ შეიკავა თავი ვერაფერი ვერ უთხრა მაგრამ აი სახეზე ესე იგი ძალიან განიცდის გამწარებულია რა რასაც ქვია და მეც ახლა ძალიან უხერხულობაში ვარ ამის გამო ხვდები რომ ის თვალებით სახეზე ემჩნევა რომ მე რატო არავსჭი მე კიდე ბატონ მაშალვა მასე მასწავლა ხო და რა გავაკეთო აღარ ვიცი და მოკლედ ორ ზღვა შუავარ რა რო იტყვიან ძალიან რთული პრობლემის წინაშე და ყველაზე ჩემთვის ასიხარულოდ უფრო ხელს უცბად ეს ქალი არ წევს ეს იყო კულმინაცია ნიკოლოზი იკავებს თავს რო არიტიროს იკავებს და ამობ ძანეთ მეთქი გამახსენდა სახელი ქალბატონო მარიკა მეთქი და მარიკა შობელი ჩვენი ასეთ რამეს იძახის რომ აი ეხლაცო ნახეთო მე რას დავატყეო ნიკოლოზი თავს კი არიმართლებსო ესე იგი ჩუმად არიო და ისმენსო ანუ არ არღვევსო რა თამაში წესებსო და ესე იგი ნიშნავს რომ ის განიცდის თავის დანაშაულსო და მე ვფიქრობო რომ ეს უდიდესი კარგი საქციელიაო რა და აი ამ დროს წამოვიდა პირველი ცრემლი მოეფერა რა როგორც ამ დროს ისე გაბრაზდა რომ მართლა ძალიან აი ძალიან ცუდად მოუვიდა რა თან პატარა გოგოს ეს როგორ უნდა გაუკეთო ხო მე მე აუხსენი ჩემო საყვარელო მეთქი იცით ერთი როგორი ამბავი მოხდა ნამდვილი ამბავი მეგობრებმა ერთად რუსეთიდან ჩამოვიდა ძველი ამბავია დაახლოებით 50 წლის წინანდელი და ჩამოვიდა მეგობრები არენახა 8 თვე იყო წასული და სოფელ ძექში მოხდა ეს ამბავი ცხეთის რაიონში ხო და მეგობრებმა ასე როგორც იციან ქართულად ერთად ინადიმეს ღინოდალიეს მოეფერნენ და ასე არიან და მოაჯირზეა ესე ბავშვებო აი ჩამომჯდარნი არიან რა პირველ სართულზე და მოაჯირზე ხო იციან ხოლმე ზაფხული რო იყო სიცხე და თან გარეთ საუბრობენ თან რაღაცა ხო და ამ დროს ხუმრობით იქ ვიღაცამ ხელი კრა თუ რაღაცა და ეს უკან გავარდა ხა თქვენი ფიქრით პირველ სართულიდან გადავარდა რა არის არაფერი ხო 1 მეტრიდან მაგრამ ისე უხერხულად დაეცა აი ხერხემალზე დაეცა ბავშვებო და გადატყდა ხერხემალიდან საერთოდ და ეს ადამიანი 10 წელი მოწყდა რა წელს ქვემოთ და 10 წელი ლოგინათ იყო ჩავარდნილი და 10 წლის მერე გარდაიცვალა ეს კიდე ძალიან საინტერესო ისტორია და მე მოგიყვებით ამას იქ ისეთი გმირობა გამოიჩინა ერთმა ჩვენმა ეკლესიის მრევლმა რომ ასეთ პირობებში ეს კაცი რო უკვე გადადებული იყო აღარ ჭამდა არაფერს ასეთ პერიოდში აუხსნა ასე თქვათ სიყვარული და მოემსახურა გადადომისთვის თავი და სიცოცხლე შესწირა რომ ფეხზე დაეყენებინა იცოდა რომ ამ ბიჭს სიგიჟემდე უყვარდა ეს გოგო თუმცა ვერ მოასწრო თქმა და ამ გოგომ ნამდვილი გმირობა ჩაიდინა საავადმყოფოში არავის ხელიდან რომ საჭმელს არიღებდა ამ გოგოს ხელიდან მიიღო ხათრი ვერ გაუტეხა და ეს ცოცხალ მკვდარი ადამიანი დაიწყო ცხოვრება და მე გამაცნო ის ჩემი მეგობარი ეს გოგონა. ისე უბრალოდ გა ყოველას გონია ჩვეულებრივი გოგო. ამ დროს მან რაც გააკეთა, მე ხო სახელს არ ვიცახი, არც ვიტყვი. მამა დიმიტრი მეტყვის ხოლმე არსად არ ათქვაო მისი თანდასწრებითო რომ მისი თანდასწრებითო რომ მას არ ეგონოსო რა კარგადო ეს მადლი არ დაეკარგოსო. თორე თვითონ მე მეტყვის ხოლმე რომ ასეთი საქციელიო მეო არც მინახავს და არც გამიგიაო და ამიტომ არ თქვა ხოლმეო და ნახეთ რა გააკეთა ეხლა ამ ჩემმა მეგობარმა მე მოძღვარი წამოიყვანა მოკლედ მოძღვარს ჩვენ ყველა მეგობრებს ნამდვილად გულით და სულით დაგვიმტკიცა რომ ის ადამიანი უყვარდა სულით და მზად იყო ესეთი შეეყვარებინა ჩვენ რა თქმა უნდა ურჩევდით რადგინა ასეთი ქმარი რაღაცა მაგრამ არაო მე ისე მიყვარსო რომ სხვა კაცი ჩემთვის არ არსებობსო და მე მოძღვარი შეიპირა წაიყვანა ბავშვებო ის ხოლოგინიდან ვერდგებოდა და ჯვარი აი ესე მწოლიარე ადამიანთან ერთად დაიწერა ამ გოგომ და ყოველ დღე ველოდებოდი და აგაყენებო ნუ გეშინიაო მოდი ჩემთან იყავე და მე რო გავიცანი აი ესე დამხვდა სუფრაზე ეს კაცი ოღონდ აი იმით რო დადიან ხოლმე საკაცეზე რო ჯდებიან ხო ის საგორავებელი რო აქ ესე თლები და ეს კაცი დადგა თამა და თოღონ ჭიქას თვითონ ვერი წევდა ჭიქას ხელში ვადებინებდით ну ასეთი თამა და მე არ შემხედრია ცხოვრებაში იმდენი რამე ვისწავლე მაგისგან
ხო და ჩვენზე მეტი დალია დაგვათრო, მაგრამ დაგვაწყო და ესეთი ვაშკაცი ადამიანი და 10 წელი აი ესე იცოცხლეს და ჰქონდათ რაღაც უზომო სიყვარული, მაგრამ ვერ აყენა მაინც და 10 წლის მერე გარდაიცვალა და მინდა გითხრათ რომ ირინა ეს ჩემი მეგობარი იმის შემდეგ აღარ გათხოვილა, მისი ერთგული დარჩა ბოლომდე და ეხლა ვეტყვი ხოლმე უნდა გაგაცილო მეთქი და რა თქმა უნდა გაცილებავ მარტო არასდროს არ დავდივარო და ბაბო ვისთან დადიხარ მეთქი გამიკვირდა და ჩემი კინაღამ იმ ბიჭის სახელი წამომცდა იმის სახელი თქვა მისი თვალები სულ უკან დამყვებაო ანუ მე იმისი თვალყური სულ უკან დამყვებაო და ისე ვიქცევი თითოს ის სულ ხედავდეს რას ვაკეთებო აი ესეთი ადამიანი დადის ჩვენთან რუსთავში ჩემო ძვირფასებო და ყველას გონია რომ ეს რა უნდა იყოს აი მე ახლა რატომ მოგიყევით ეს მაგალითი ჩვენ იცით რას გვასწავლის აი ადამიანს უყურებ და იფიქრებ ეს რა ადამიანი შეხედა შეიძლება ნორმალურად არც აცვია ღარიბულად გამოიყურება მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით მის გულში რა არის რა ბაჯაღლო ოქრო თქვა უნდა აი როგორც ეს გოგონას გული ეს ხო სასწაულის აქციელია რაც მაგან გააკეთ ასეთი ადამიანები ხო ღმერთს უზომოდ უყვარან ხო და ამიტომ თქვენ რო შეხედავთ ადამიანს თქვენ არიცით მისი ცხოვრება და წარმოიდგინეთ რომ ვინიც ის ამ ადამიანის რასაც თქვენ ხედავთ შიგნით რა გული და რა ცხოვრება იმალება ღთაებრივი და სასწაული ხო ესე იგი გავაგრძელოთ ახლა ჩვენი ამბავი ახლა ჩემო ძვირფასებო მე უნდა წაგიკითხოთ თქვენ ჩვენმა უსაყვარლესმა პატრიარქმა ილია მეორე მარხვასთან დაკავშირებით რა გითხრა ჭეშმარიტი მარხვა ნიშნავს არა მარტო ხორცის მოუძლურებას, ანუ რო არ ჭამო რა, არამედ იმასაც, რომ პურისის ნატეხი, რომელიც შენთვის გინდოდა, მშიერს მისცეო. აი უყურე, მარიამ გაგაგზავნა დედიკომ პურზე, თქვა, სამი პური მოიტანეო. მოდიხარ, სამი პური მოგავს გახარებული და უცბად დაინახე, რომ ნაგავში იქეკება ვიღაც, ხო, ეს ხო ხშირად ხდება ხოლმე საქართველოში. დაინახე რომ ნაგავში იქეკება ადამიანი. აი ამ დროს იფიქრებ ახლა ჩვენ მოდი ამ ორ პურს დავჯერდებით. დედიკო არ მეჩხუბებ რო აუხსნი ამის გამო. და ერთ პურს ამას მივცემ რა იცი ახლა იქ რამდენ პურის ნატეხებს იპოვის ბავშვებო, რამდენიც არ უნდა აგროოს, იქ ერთი მუჭას აი ესე ძლივს მოაგროებს. და ის ფაქტობრივად იმდენს ჭამს რომ ცოცხალი დარჩეს თორე. იმდენს ხო ვერ შეჭამს რომ დაანაყრდეს ხო? და წარმოიდგინე ახლა შენ რო ერთ პურს მისცემ, რა ბედნიერება იქნება. იცით, ერთმა ბავშვმა რა გააკეთა, იცით, ჩემმა მოსწავლემ. არ მიყვებოდა ოღონდ მასწავლებელო თქვენ რომ მითხარითო რომ მოუყვეო, დამეკარგებაო, ისო, ის რომ მოგიყვეთო. არა მეუთხარი, არ მომიყვეთ უმასე გენანება მეთქი და მერე უთხარი, აი რატო გინდა მეთქი რომ მომიყვეთქო? იმიტომ კი არ მინდა მასწავლებელო რომ თავი მოგაწონოთო. იმიტომ რომ იქნება სამშობლოს ცოდნეობის სწავლაშიო ბავშვებთან გამოგადგეთო. გამაგიჟა ამ ბავშვმა. მაშინ მითხარი მეთქი არ დაგეკარგება მეთქი. აი თუ იმიტომ ყვები, რომ გინდა რომ ვიღაცას თავი მოაწონონ და გითხა, "ო რა კეთილი ხარ ჩემო საყვარელო და რა. თან მე ხო სახელს არ ვიძახი ვინ არის ის ადამიანი." ხო და აბა მეთქი თუ სამშობლოს ცოდნეობის გამო მასწავლი და მე ბავშვებს მოუყვები, შენ რა კარგად მოიქეცი მეთქი, მაშინ ეგ ჩაგეთვლება რომ არ დაკარგავ მეთქი მაქსიკეთეს და ნახეთ რა მითხრა. ესე იგი, ეს სპეციალურათო დედამო სამი პური დამაბარაო. ხო და მეო ჩემი ხურდები მქონდა მოგროვილიო, ცალკე. ხო აქვთ ხოლმე ბავშვებს ასე თავისი ფული რა. ხო და ავიღეო იქიდანო თქვენ რო ეს ამიხსენითო და ვიყიდე ერთი პურით მეტიო, ესე იგი სამი თუ დამაბარა, ოთხი ვიყიდეო. მივედიო მასწავლებელო და ნაგავთან არავინ არ დამხვდაო. მინდოდაო რომ ნაგავთან ხშირად არიანო ჩემთანო, ანუ ავივლი და ჩამოვივლი ხოლმე ის ნაგვის ბუნკერსო და რო არავინ არ დამხვდაო, ცოტა კი მეწყინა, მაგრამ ცოტა გამიხარდაო, რომ იქნება იშოვაო იმან იმდენიო რა რაღაცაო და ასეთი რამე მოვიფიქრო, ეს პური ავიღეო და ნაგავში შიგნით კი არ ჩავდეო მასწავლებელო. გვერდზე დავდეო. ვინმე რომ აღარ იქეკება იქაო, აიღებს და წაიღებს. და აი მართლა გამიკვირდა ეგ როგორ მოიფიქრე მეთქი. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა იმან ერთი პური რო შეაგროოს, რამდენი ბუნკერი უნდა თან ბუნკერში ხო სუფთა პური არ არის, ხო? იქ ზოგი დაბინძურებული
ნაფცქვენი იქნება რაღაცა და იმის დარდი არა ხშიერ ადამიანს, ბავშვებო, ხშიერი ადამიანი მზად არის, რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს, ის ცოტა პური მოაგროვოს და შვილს მიუტანოს და რა ვიცი, ახლა ოჯახში კიდევ ვინყავს ასეთი გაჭირვებული და წარმოიდგინეთ და ერთმა ბავშვმა კიდე იცით რა გააკეთა, პურს ახმობდა თურმე, ნარჩენი პურები ხო ოჯახში აქვთ ხოლმე, რა დარჩებათ ხოლმე, ბავშვებს რატომღაც უყვართ რომ აი დატოვებენ, აუ მშობლები კი რა თქმა უნდა ამაზე შენიშვნებს აძლევენ, მაინც რჩება ასეთი პურები და საერთოდ ქართველებს და ქრისტიანებს პური ჩვენი არსობისა რო წერია, ეს ნიშნავს რომ უნდა გაუფრთხილდეთ პურს, ბავშვებო, რომ ღმერთმა კიდე მოგცეს პური, ეს დიდი წყალობაა პურს რო გვაძლევს და ნახეთ ახლა თუ ჩვენ ამ პურს სიფრთხილით მოვეკიდებით წესით ნაგვის ყუთში და ურნაში არ უნდა ჩავაგდოთ და ცალკე მოუგროვები ამ ბავშვს, რომ მერე მათხოვებს მიუტანო იქო ბუნკერთანო და გვერდზე დაუდებო და აღარ დაუწყებენ ძებნასო და ამას წაიღებენო და რა მოსვლია იცი ერთ კვირაში ჩაუობდა და დაუწყია ტირილი, რა გატირებსო მერე დედამისმა მომიყვა და აი ესე იტირა ორი მთელი პური ჩაუობდაო და მერე ასე გადაუწყვიტეთო რომ უხმობთო ეხლა რაღაცა სპეციალური ესეთი ადგილი მოუძებნეთო ამ პურს აწყობს იქაო და თვითონ ახმობს ამ პურს და განხმარ პურს მერე ჩააწყობს და თურმე დღესაც აკეთებს ეს ბავშვი ამას და ხან ასევე ვეტყვით ხოლმე ვისე გვიხარი ამას რო აკეთებსო რომ ვითომ გრჩება პურიო და უტოვებთ ხოლმე და იმას უხარია იქ აუ რაკა ვის დარჩა და ჩვენ სპეციალურად უტოვებთო რომ ეს რო ამ პროცესში იყოს ჩართულიო რა და ასე თურმე გაახმოს პურს გაამზადებს და წავა და იმ ბურკენთან დადებს თურმე რომ ღვისმია კი არიცის მაგრამ მაგას უკი აღარ აქვს მნიშვნელობა ეხლა კიდევ ერთი ასეთი რჩევა მოგცა ის ანუ მარხვაშიო ნახეთ პატრიარქმა რა გითხრა მარხვა მარტო ის კი არ არისო რომ სიტყვაზე საჭმელი რაჭამო მარტო ის კი არ არის ცუდი არ გააკეთო არამედ უკვე სიკეთე როგორ გააკეთო ამაზეც უნდა იფიქრო მიხდით აი მარხვა ესეც არის და კიდევ ერთი ასეთი რამე გითხრა ჩვენმა პატრიარქმა ისინი რომელნიც არ აღავლენენ ლოცვებს არ მარხულობენ და ქრისტიანულად არ ცხოვრობენ სულიერად კვდებიან კიდეც ნახეთ ანუ ხო არის ფიზიკური სიკვდილი და არის სულიერი სიკვდილი ფიზიკური სიკვდილი იცით თქვენ რაც არის და ამაზე არ ვისაუბროთ და აი სულიერი სიკვდილი შესაბამისად სულიერი სიცოცხლე არის როცა შენ ღმერთთან კავშირი ღმერთთან თან ანუ ღმერთი შენ ცხოვრებაში ანუ ისა ურთიერთობთ შენ და ღმერთი ურთიერთობაში ხართ. აი ზოგი ადამიანი არის მთელი ცხოვრება ისეა ბავშვებო, რომ მის ცხოვრებაში ღმერთი არაფერი არ არის. ანუ უღმერთოდ ცხოვრობს. აი ჩვენ უღმერთოს ვეძახ, შეუღმერთო ვეთქვით ხო. უღმერთო ადამიანი ქართველისთვის ყველაზე ასე ცუდი სიტყვა, იმიტომ აი ღმერთიო, როგორ უღმერთო ადამიანი ხო კაკს არაფერს გააკეთებს შემო ბარბარე. აი უღმერთო ადამიანი მაბა რასიკეთე უნდა ჩაიდინოს. ესე იგი უღმერთოს ასევე ეძახით, რომ ვინც მოკლა, ვინც წაართვა, ვინც დაამცირა, ვინც რაღაცა ზისასტიკე გაუკეთა მეორე ადამიანს. ხო და ნახეთ ახლა დიახ. ანუ ისეთ ღმერთი არ უყვარს და ღმერთის არშენია ის სულიერადაც კვდება? სულ ანუ ხო ხდებით, ვინც არ ლოცულობს, ვინც არ მარხულობს, ვინც არ ეზიარება, ვინც არ ფიქრობს რომ ღმერთი, აბა რა ვიცი, ად არსებობს, ასე ფიქრობს. ის არ ფიქრობს სუდი გააკეთა თუ კარგი გააკეთა, ანუ მის ცხოვრებაში ღმერთი არაფერს არ წარმოადგენს. აი ასეთ ადამიანს სულიერად მკვდარი ადამიანი ქვიაო. მიხვდით ხო ახლა რაც გითხარით? აი რა როგორ დაარქვა ეს პატრიარქმა. და კიდე მოეკვეთებიან ხეს ცხოვრებისას ეკლესიას. აი ცხოვრებაო ეკლესიაშიაო სულის ცხოვრება. და თუ ეკლესიაში სულ არ დადიხართ ეკლე, აბა შენ სულიერად ცოცხალი იქნები ადამიანი. ზოგი გავა 2 წელი, 3 წელი, 5 წელი. ანუ ნამყოფი არ არის. ხო და ძალას აიდან უნდა მიიღო ჩემო საყვარელო? ის ჭუჭყი ხო დაგიგროდა, ჭუჭყი როგორ უნდა მოიშორო სულიდან, თუ აღსარება არ ჩავარე სინანულში არ ახარ, შენი თავი არ გააკონტროლე, მიხვდი? აი ასეთ ადამიანებსო ჩვენ ვეძახით, რომ სულიერად დადის ცოცხალია, მაგრამ სულიერად კი მკვდარიაო. ეხლა ნახეთ რა გითხვა ჩვენმა უსაყვარლესმა პედაგოგმა
დიდმა ეპისკოპოსმა გაბრიელ ქიქოძემ. კარგია მარხვა, დიდი ფასი აქვს მას მაშინ, როდესაც იგი არის ნიშანი შინაგანი მდგომარეობის, შინაგანი იგივე გული არის ბავშვებო, მონანიების, გლოვის, მწუხარების, ხოლო თუ მარხვა არის მხოლოდ საჭმლის გამოცვლა, ანუ ამ საჭმელს ჭამ, იმას არ ჭამ, იმას ჭამ, ამას არ ჭამ, თუ მარტო ეს არისო, მაშინ მას არანაირი ფასი არ აქვს. მიხვდით? თუ უბრალოდ ხორცს არ ჭამ და ადამიანებს ჭამ, ადამიანებს რა გაგებით, იცი, ცუდ სიტყვას ეუნები, მწარე სიტყვას გულს მოუკლავ, ასე ეტყვი, დაეგდე ქალო, ეტყვი ესე კლასელ გოგოს, თუ ეტყვი, რასა გავხარ ქალო, ეტყვი მწარე სიტყვასო გულს ანტკენ, ასეთ მარხვასო ჯობია ისე მარხვა და არღვიო, ვიდრე ადამიანის გული მოუკლავ ასეთი მწარე სიტყვით. აი ასეთი რამე გითხრა. რამდენადაც საზიანოა თავშეკავებულო, ესე იგი, საზიანო ხო არის, ვინც თავს არ იკავებს. თქვა, არც ცუდის აქციელისგან, არც ხანგრძლივად კომპიუტერის ჯდომისგან, არც ხანგრძლივად ცუდი სიტყვების თქმისგან, ზოგს გინება უყარს, წეულა უყარს, ხო რაღაცა. და მარხვა რო დაიწყო, ეხლა მაინც თოთა დაფიქრებით მოიქეციო გეუნება და თუ ასეთ ადამიან, ხო და ეს რა თქმა უნდა საზიანოაო, მაგრამ ორმაგაც საზიანოა კიდეო, თუ გადამეტებულად აკეთებო ამას. აი რა არის გადამეტებულად უყურე? ეხლა დავითმა, დავითოშვილმა ხო ყველაფერში მაგარი ბიჭია და მოწვარს რომ არ შეუთანხდეს და თვითონ რომ დაიწყოს რომ მე ეხლა აი დღეიდან დავიწყებ და 7 იანვრამდე არაფერს არ შევჭამ საერთოდ, მარტო წყალს დავლეო. ან მარტო წყალზე და პურზე დავჯდებიო, რა თქოს, ხო? ასეთი რაღაცა კი არ შეიძლება ჩემოს, ეს კი არ გაუხარდება ღმერთს. ამისთვის შენ მოძღვარი რატო ყავს? როცა ასეთი რამე აზრი მოგივიდა რომ შენ რაღაცი ცოტა უფრო წინ წაიწიო, შენ მოძღვარი იმიტომ ყავს რომ ეს მოძღვარს უნდა კითხო. აი ასეთი აზრი გამიჩნდა მამაო და ეს თუ თქვენ მაკურთხებთ, ამიტომ ამას კურთხე. ის გეტყვის, რა გინდა ეგ ჩემო საყვარელო? აბა რა, აი მინდა რომ აი ქრისტიანი გავხდე. ის უკეთ თვითონ გირჩევს, მე რა არის საჭირო? თუ მოგამზადა ამისთვის, შეიძლება რაღაცა დაგწოდნავ, დაგიმძიმოს, მაგრამ ასე სწრაფად ამხელა დამძიმება, ეს არ შეიძლება. ანუ თავისით ეს ადამიანმა არ უნდა გადაწყვიტოს, ანუ ზედმეტი არ უნდა მოუვიდეს ამაშიც. მიხვდით? ამაშიც მართებს ზომიერება. ზომიერება ყველაფერზე კარგია. ეხლა მინდა ასეთი რამე გითხრათ, ისტორიული ფაქტები წაგიკითხოთ საქართველოს ისტორიიდან, როგორი მარხველი მეფეები ყავდა და რა იყო ჩვენი მეფეებისთვის, რას წარმოადგენდა მარხვა, რომ თქვენს გაგიჩნდეთ სურვილი მარხვის. ნახეთ ახლა რას გეტყვით, რა საოცარი. აი ეს რო წავიკითხე ბავშვებო, გადავამოწმე მეორე ციგში, კი მესამეში გადავამოწმე, მერე აკაკი მინდიაშვილს დაურეკე, ჩემი დიდი მასწავლებელი აკაკი მინდიაშვილი, და ვკითხე, ეს ხომ მართალია ბატონო? რას ამბობ, ეგო ცნობილი ამბო? ისე გამიკვირდა მეთქი რომ აი სამგან გადა, აი ზუსტად მასე მიყვარს ეგ ამბავი შენ ახლა როგორც მოყევი. ნახეთ ახლა რა წერია. გაგიგიათ ხო? წმინდა მეფე დემეტრე თავდადებული. დემეტრე თავდადებული თავისი წმინდა ცხოვრებით არ გამოირჩეოდა. იცით თქვენ, საქართველო იყო ძალიან დასუსტებული, გაპარტახებული ქვეყანა, მტრებისგან აოხრებული და მოკლედ ქართველები ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყვნენ და მიუხედავად ამისა ეს მეფე ბავშვებო მოკლედ უზნეობაში იყო შემჩნეული და აი მოხდა ასეთი საოცრება და ამ დროს იქ მტრიდან დაუძახეს რომ ჩამოდი აქაო და თქვენ იცით რომ მეფეებს რომ იბარებენ ქართველ მეფებს უცხოეთში იცინან რომ ქართველები ქრისტიანი ერივარ და პირველ რიგში სთხოვენ ქრისტიანობის შეცვლას და რომელმა მეფემაც ეს გაანკეთა, საქართველოს ცხოვრება ფაქტობრივად ყოფნა არ ყოფნაზე დადგა. და საბედნიეროდ ჩვენ უმეტესი მეფეები სულ ასეთი ყავს, რომ არასდროს ამაზე უარს არ ამბობდნენ. ხო და ეხლა ერთ შეეშინდა რომ ვაი ეს ჩვენი მეფე ვერ არის ასეთი დიდი მეფე და ასეთი წმინდა მეფე და რა გვეშველებაო რომ ქრისტერო უარყოსო. და ნახეთ ეხლა რას აკეთებს მეფე. მოვიდა გლეხებთან, გადაიცვა ფორმა. ერთი ვინავარ უნდა გავიგოო ბავშვებო და გლეხის ფორმა გადაიცვა და მივიდა თუქნებში სადაც გლეხები ნასვამი ხალხი ნახა სადაც ვერ იცნეს ხო და აბა ერთიო თქვენთან უნდა ვიქეიფო ვინახართ არ ვიციო და დაიწყო ქეიფი და ვირო კარგად რო დაათრო და
უთხრა აბა ერთიო მეფეზე თქვენი აზრი მითხარითო და ყველა მწუდი აზრი უთხრა. შენც მითხარი, შენ და ყველას ვათქმევინა მე რა თქვა მე ვარე გუვარგისი მეფეო და თქვენ კიდე იძახით არ წავიდეს, არ წავიდესო. დიახაც უნდა წავიდეო და უნდა შევანკდე, ესა მაინც გავაკეთო სამშობლოსთვის. იმიტომ არაფერში მიარვა, ანუ სინანულში ჩავარდა, მიხვდით? და ნახეთ რა გააკეთა. ერთი თვე ქონდა ვადა, თუ რაღაც პერიოდი რა, ზუსტად არ ვიცი რამდენი, მაგრამ ამ ამ პერიოდისთვის მოიფიქრე კარგათო, კარგად მოიფიქრეო და თუ არ ჩამოხვედიო, ესე იგი მთელ საქართველოს ავაციოკებთო და ამან თქვა რო არ წავიდეო გლეხები რატო ავაციოკო? მე უღირსივარო და დაემედამსაჯოს. ოღონდ ეხლა ფიქრობს რომ ღირსეულად რომ მოიქცეს ამისთვის მარხვა საჭირო და ამისთვის ლოცვა საჭირო. მიხვდით რომ გაძლიერდეს, ეზიაროს და ნახეთ რა დაიწყო. აი დაუჯერებელი ამბავი. ესე იგი ჟამთააღწერელი გვამცნობს რომ ახალგაზრდა სუნთლად ახალგაზრდა იყო. ახალგაზრდა მეფეს 1000 თანა მოეგო მარხულობა, ღამით ლოცვა და მუხთაყრა ფრიადიო. ესე იგი სულ მარხვაზე იდგაო და მუხლებს იყრი და მთელი ღამე ლოცულობდაო და უყურეთ ახლა რა საოცარი. რამე თუ ხო მუხთა ფრიადი, რამე თუ 1500 მუხლი მოადგის დაბლათ მიწასა ზედაო. ესე იგი ერთ ღამეშიო 1500 მეტანიას ასრულებდაო. თურმე მუხლები გადაყოლებული ქონდა საერთოდ რა, სისხლის დიოდა. დღეში, აი ერთ ღამეში 1500 მეტანიას ასრულებდა ლოცვითა და ცრემლითა და თავისი სინანულის განცდით. და წარმოიდგინეთ როგორ გაძლიერდებოდა. და რა ჩავიდა, აი გვაშკაცურა წავიდა და უთხრა, ნუ გეშინიათო, არ შეგარცხვენთო ქართველებო. და ის კი არავინ იცოდა, რომ ამან ასე გაძლიერდა სულიერად და რა ჩავიდა იმან უთხრა და ვაშკაცურად უთხრა რომ მე ქრისტიანი ვარო და ჩემთვის ქრისტე არის ყველაზე საყვარელიო. ხოდა ერთხელ ორჯერ ახალგაზრდა ხარ დაფიქდი არ მაინტერესებს არაფერი. ჯობია ეხლა ვე მაწამო ყველაფრისთვის ვათავარო და აწამეს და იცით თქვენ რომ თავდადებული შეარქვა ქართველმა ხალხმა. აი მარხვით რამხელა გმირი და გენიოსი გახდა ჩვენთვის უსაყვარლესი და ძალიან სხვათაშორის აღსანიშნავია რომ ძალიან ბევრ ბიჭ დაარქვეს დემეტრე, ეს ჩვენი დემეტრე თავდადებულის სასახელო მის სახელზე არქმევენ. ეხლა უყურეთ ერთხელ გმირი მეფე ჩვენი უსაყვარლესი ერეკლე მეორე, ერეკლე მეორე ბავშვებო განსაკუთრებით უყვარდა ხალხს. რატო იცი? სუ სამშობლოზე და გლეხებზე და უბრალო ხალხზე ფიქრობდა. ისეთი მოსიყვარულე იყო, ისეთი მოსიყვარულე რომ ფიქრობდა სულ ხალხზე და ესე იგი ნახეთ ახლა რა ხდება. ერთხელ ცუდათ არის მეფე, უკვე ასაკშია, მოხუცია მეფე. ოდა დაუზიანდა ყველაფერი, ექიმა გასინჯა და დაუნიშნა რომ ეგ ხორც და რამეს არ შეჭამსო და მოდი ქათმის ნახარში ბულიონი გამოუწერა რა. რა მნიშვნელობა აქვს ახლა? ოდა მოახსენეს მეფეს, ექიმა დაგიჭერაო, გამოგიწერაო და გაუმზადეს და აი მიირთვიო და ამან ნახეთ რა უთხრა. რას ამბობო? ექიმს მისთვის ხო ქათმის ხორცი ნახარში ჯიუტა შეუკრავს შუბლი ერეკლეს. მეფე რომ მარხვაში ხორცის ნახარში შესვას, რა პასუხი გასცეს მან ერსაო? ასე მიუგო რომ გაიგებენო რომ მეფემ მარხვა დაარღვიაო. სუაიშვება ხალხი, აი რა ჭყვიანი იყო. და მინდა გითხრათ რომ თამარ მეფე ეს ცნობილი ამბავი იყო ბავშვებო, არც ერთ წირვას არ აცდენდა. და თამარი რო წირვაზე დადიოდა, აი თანამედროვე ცხოვრებაში რო გადმოვიტანოთ კარგად რო მიხვდეთ, ნახეთ რას ნიშნავს თამარი რო დადიოდა, ნიშნავდა რო მთელი სამთავრობო ხალხი დაყვებოდა მას. აი დღეს რო პრეზიდენტი ტაძარში მოვა, მთელი პრეზიდენტის სამსახური ტაძარში დადგება და თან თამარი ამას დიდ ყურადღებას აქცევდა. და თუ ვინმე არიდგა, ეტყოდა რა იყო გუში, რატო არიყავი და იმის შემდეგ ვიღა გააცდენდა. ერთი თამარი რო დადიოდა მთელი დარბაზობა ჩვენი მთავრობა სულ ყველა ერთს არ აცდენდა თან. და როგორი იყო იცით თამარი? მარხვები რო დაიწყებოდა, გადიოდა მონასტერში ყველა მარხვაზე და თავის თავს არაძლევდა იმის ნებას რომ დაეძინა ლოგიში ბავშვებო და ქვებზე წოლით ძალიან მძიმე მარხვით და ლოცვით ატარებდა დღეებსა და ღამეებს. ეს ძალიან ცნობილი ამბავია. და თუ ომი დაიწყებოდა,
ქვეყანას ომი ქონდა. Იყო შემთხვევები, რომ თამარი ახლდა კიდეც, ამის ნიჭიც გააჩნდა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მონასტრებში ატარებდა ამას. ძიმე მარხვებში და ესე იგი ამ გამუდმებულ ლოცვებში. Და ძალიან ახალგაზრდა ასე წერს მემატიანე, რომ ამის გამო გარდაიცვალა ახალგაზრდაო, დასნეულდა მარეო და ძალიან ახალგაზრდა ულამაზესი დედოფალი. მთელი საქართველო ტიროდა ბავშვებო, ისე უყვარდა ყველას. Ну ასეთი სხვა სიყვარული მეორე არ ვიცი. Да დიდმარხვის დროს შაჰის ნადიმზე ერთხელ მეფე ლუარსაბ მეორემ შემოთავაზებული თევზი არ შეჭამა. ესე იგი თეიმურაზი არის მიწვეული შაჰთან და რა თქმა უნდა ისაც კარგს არაფერს ელის თეიმურაზი იცის რომ შაჰი და ასე უთხრა რომ გადაიღე თევზიო რა გადაო. ამან უთხრა რომ ჯერო თევს მეტყვი ჭამეო. მარხვაო უთხე, მედი ჭამეო რა მარხვაო. ო ჯერო თევს დამაძალებო, მერე ხორცო და მერე ქრისტეს უარყოფას მომთხო. მოდი პირდაპირ ვეგეტყვიო რომ მაგას ვერ ეღირსებიო და ჯობია ეხლავე მაწამოო და გამწარდაო, სუფრას წიხლი უკრაო აი ესე და ეხლავე წაიყვანეთ საწამებლად. და დილექში ჩააგდეს ახალგაზრდა კაცი იყო სუნთლად, დილექში ანუ ციხეში. და ყოველ დღე ჩუმა ჩიკრიკებს უგზავნიდა რო იქნება დაიყოლიოთო რო ქრისტე უო იმიტომ რომ ქართველებს ისე ვერაფერს დავაკლებთო ჩვენო თუო ქრისტიანობაზე უარი არ ათქვეს მიხვდით და არცე ჩვენ დიდებულ მეფეს ასეთი როიტყვიან თავის იერი არ გაუყიდია და შეიძლება თავის სისუსტეები ქონდათ კი რაღაცები მაგრამ აი ჩვენი წმინდა მეფეები რატო არიან წმინდა მოწამეები, რატო ეძახით თავდადებულებს, მოწამეებს, აი ჩვენ იმათი სახელები გვიყვარს და ჩვენს გულში მათი სახელებია, რომლებიც შემოძირფასებო ქრისტეზე უარს არ ამბობდნენ და ბოლომდე ეწამებოდნენ ქრისტეს სახელისთვის და ეს იყო ყველაზე დიდი გადარჩენა ქართველი ერის. ხო, მე მგონი, ხო, ეხლა ძალიან საინტერესო ამბავი. ორი ამბავი გადავრჩა და კიდეც დავამთავრებთ. წარწმედის გზაზე მდგომი ეკლესიისკენ განშორებული კაცი ამბობს. ანუ ხო ხვდებით აი ეხლა რო თქვით რომ მკვდარისული რა, მკვდარსულს რო ეძახით. მკვდარისული ეკლესიაში არ დადის, ცუდად იქცევა, აი თანამედროვე ცხოვრებას რო შევადაროთ, ეცევა გარყვნილებას, ათას რაღაცა სათამაშოებში, იმეებში დადის, ფულს რო აგებენ, ოჯახს რო აკლებენ და ტოტალიზატორებში, ამიმეებში, რა ქვია, კაზინოებში და რაღაცებში რომ დადის აი ესეთი და თან ბილსი ტყავს, თან აი ესე და აი ესეთი კაცი შეხვდა და ამბობსო. მე ვცხოვრობ და არ ვიცი კი რისთვისო. მოუყვდები და არ ვიცი კი როდისო. მივდივარ და არც კი ვიცი საათო. და მიკვირს რომ მე კიდევ შემიძლია ვიმხიარულო. როგორ უდავლეო რაღამ ამხიარულებს ეს? ეგეც მიკვირსო. მიხვდით, რომ ის არ ვიციო რისთვის ცხოვრობო. რომ მოუკვდები არ ვიცი როდის მოუკვდებიო და რომ მივდივარ სადღაც კი მივდივარ, სად მივდივარ არც ვიციო. ეხლა უყურეთ, ვინც ტაძარში დადის. აი, დავასახელო აქედან, მარიამ ჩაღიაშვილის ტაძარში დადის ხოლმე. ჩუთლა შვილები ბავშვებო, სამნირო არიან. ერთ წირვას არ ტოვებენ, იცით? ყოველ წირვაზე ეზიარებიან მთელი ოჯახით. ეს არის ჩემთვის სანიმუშო ოჯახი. ზარნაძეები აი სუტაძარში არიან. ტოფურია და ლაზარე და თავის და არიან მაგრები. ჯერ ოჯახის წევრები სრულად ვერ ჩაიყოლიეს, მაგრამ თქვენი ცდელობა აუცილებლად წარმატებით დაგვირგვინდება, იცოდე ჩემო ლაზარე და ყველას მოაქცევთ. ასე ამბობენ, ერთიც რო დადიოდესო ოჯახიდან ცოტა ხანში ყველას მოაქცევსო. ბარბარე დარწმუნებული ვარ, ღვაბერიძე რო ტაძარში ივლის, მალა ალბათ აქეთ დადის мама პეტრესთან. აა გამოვიცანი ზუსტად, იმიტომ რომ აქეთ აუბანში ვცხოვროთ ჩვენ და ეთყობა აქეთ დადის. კიდე დავითოშვილი დავითი мама ანდრიასთან დადის და ვიცი რომ არაც დენს. მეც мама ანდრიასთან დავდივარ. ო, мама ანდრიასი ყოფილა. აი დავითოშვილი დავითიც დათა მამალაძე სუტაძარში დადის და ეზიარება. ქეთევა ლურსმანაშვილი რო ეზიარება, მაგაში დარწმუნებული ვარ. ეს თბილისში ცხოვრობს ბავშვებო და
არ გააცდენს არცეთ წირვას. ო სანდრო და ელენეც თითქმის ყველა წირვა, ალბათ ყველა წირვაზე ესე იგი ეზია ყოჩა ბავშვებო ძალიან გამიხარდა ეგრო. აი ეხლა თქვენაი ადამიანებზე ნახეთ რა წერია. ანუ ვინც ტაძარში და ღმერთისთვის ცხოვრობს და ღმერთისთვის სიყვარულშია, უყურეთ ცხონების გზაზე მდგომი მორწმუნე ქრისტიანი უპასუხებს ასე. შეხვდნენ რა, იმან უთხრა, რაც უთხრა გაიგეთ. ეხლა ესე უნდა. მე ვიცი რისთვის ცხოვრობო. სადიდებლად ღვთისა. ჩვენ ხო ვისწავლეთ უკვე, რომ ადამიანი შექმნილია, რომ ღმერთი ადიდოს. ნახეთ ეხლა ტაძარში რომ მივდივართ, ხო ვისახავთ პირჯავს დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აი ეს არის დიდება ღვთისა. მიხდით? მე ვიცი რისთვის ცხოვრობო, იმას უთხრა. რატო? რისთვისო? სადიდებლად ღვთისაო. ვიცი, როდის მოკვდებიო? გაუკვირდა ის მეორეს. საიდან იცი კაცო, რომ როცა ღმერთსენებებაო? იმიტომ რომ დაბადება და გარდაცვალება ღვთისნება არის, მიხდით? ვიცი, სად მივდივარო? ზეციურ სამშობლოში. და მიკვირს რომ ხანდახან მწუხარებას ვეძლევიო. იმას ხო ის უკვირს რომ ხანდახან კარგად როგორ ღავარო, რაღა მამხიარულებსო და ამას მე მარტო ის მიკვირსო რომ ხანდახან რაზე ნერვიულობო, რა მაქვს ანერვიულო? ყველაფერი ვიციო, მწუხარებას რაღაზე ვეძლევიო. აი როგორი განსხვავება სულიერად ცოცხალ ადამიანსა და სულიერად მკვდარ ადამიანს შორის. და თქვენ ახლა რა ბედნიერები ვართ ბავშვებო, რომ თქვენ რო ასეთი ღვთის მოშიში ოჯახებში ცხოვრობთ და თქვენ სულში და გულში რო იესო ქრისტეს სიყვარული დუხს. ეს არის ყველაზე დიდი საჩუქარი და ყველაზე დიდი მიღწევა ადამიანს, რაც კი შეუძლია. და დაგვჭა ერთი מחარებელი, ცოტა სევდიანი, მაგრამ ძალიან საყვარელი ამბავი, რომელიც ცოტა ცრემსაც მოგვრის, მაგრამ სასიამოვნო ცრემს. აი მე ეს მოძღვარი განსაკუთრებით მიყვარს, მამა გაბრიელ ეპისკოპოსი ქიქოძეზე ხშირად გიყვებით ხოლმე, რომ ეს იყო არა მარტო ბრძენი კაცი, არა წმინდა კაცი, ძალიან კარგი მოძღვარი, ძალიან კარგი ღვთისმეტყველი ადამიანი, არამედ იყო პატარა ბავშვების საყვარელი მასწავლებელი. და ასე წერს ჩემი საყვარელი წერალი გრიგოლ რობაქიძე, რომ პატარა რო ვიყავიო ქუთაისის სემინარიაში ვსწავლობდიო 7 წლისო და ესო გაკვეთილების მერეო, ეხლა გაკვეთილების მერე მასწავლებლები ხო სახში წავიდოდნენო და ეს კიდეო მოკიდებდაო ხელსო, რამოდენიმესო რა, ჩემი ჩათვლითო, ვისაც გვაინტერესებდაო, წაგვიყვანდა ბაგრატის ტაძრის ნანგრევებზეო, ქვებზე დაგვსვავდაო და ესე სამშობლოს ცოდნეობას გვიყვებოდაო. ხა სამშობლო ცოდნეობა სიტყვა არ წერია, მაგრამ სამშობლო როგორ შეყვარებოდა, ღმერთზე გვიყვებოდა თავის ამბებს და ჩვენო სუცრემლი ჩამოგდიოდაო და ასე შეუყურებდით და ბარემ ერთ ამბავს მოგიყვებით. გრიგოლ რობაქიძე წერს, პატარა ბიჭი ვარო 8 წლისო და უცბად ქუთაისში დაირხა ხმაო. ხო და ეს განსაკუთრებით მიყვარდაო რა, მეო ხა ყველას უყვარდაო, მაგრამ მე აღაც სასწაულად სიქთვალებში შეუყურებდი და სუცრემლები ჩამომდიოდაო. ხო და ნახეთ ახლა რას ამბობს. მივედიო ახლა და გავიგეო ხო თავზარდამცემი ამბავი, მთელი ქუთაისი ფეხზე დადგაო, გაბრიელი გარდაიცვალა ჩვენი მამაო. და ყველა ტირისო სადაც გარ ახედება, ვიძახი რა ხდებაო და მოკლედ ვინ გაბრიელი, ვინ მამა გაბრიელი, მეუფე გაბრიელი, მეუფე მეო. ვაიმეო და ესე იგი რა მომივიდაო, იცი აი თითქოს თავზარი დამეცაო რა და გამწარებულიო. გავიქეცი მისი სახლისკენო, ვიცოდიო ხან სახში აგვიყვანდა ხოლმე. მერე გეტყვით რატო იყო ბავშვებზე ასეთი განსაკუთრებული ბოლოს. გავიქეცი, გავიქეცი, მივიბივარ ძალიან, მივიბივარ, შევარდიო და იქ ყანა ხალხიაო, რა არ მაინტერესებსო, გავწიე ყველაო. მივედიო და მიცვალებულსო. პატარა 8 წლის ბავშვმა ხელი შუბლზე დავადეო, მუხლებზე დავიჩოქეო და მამაო ჩვენოს ვკითხულობდიო და რობაქიძე გვაფრთხილებს არ შეირხეთო, მინდოდა გამეცოცხლებინა მიცვალებულიო. თქვი ერთხელ მამაო ჩვენო არაფერიო. წამომივიდა ცრემლიო, მეორე თავ თქვიო, თლი გულით ვაკვილეს, ვერ გავაცოცხლე, მესამე თქვიო, ვერაო და წამომივიდა ცრემლიო და ასე ვთქვიო, რომ მე ვერ შევძელიო, განა თქვენ არ მასწავლეთ კარგათო. იმან ასე მითხრაო და ეს ჩამჩა გულშიო, რომ თურ წმენა გააქვსო, შენი წმენაო
მიცვალებულსაც გააცოცხლებსო და მთებს გადადგავსო. ხო და ეს რო გამახსენ და იმისგან ხომ ახსოვდაო და გავიქეციო უნდა გადავარჩინო ეხლა ფეხზე დავაყენო და ეს ძალიან მიყვარს ეს ამბავი და რო ვერ შევძელ ის კი არა ვთქვიო რომ არ უსწავლებია სწორეთო ან ესე იგი თურმე შეუძლებელი ყოფილიო მე ვერ შევძელიო წმენა არ მეყო ეს თქვიო იმან ხო თქვა თურ წმენა გაქო ძლიერი ესე იგი მერ წმენა არ მეყო რო ვერ შევძელიო აქვე იმასაც გეტყვით გაბრიელ ეპისკოპოსი იმდენად დიდი იყო ბავშვებო რომ გადაწყვიტეს რომ გადაესვენებინათ გელათის დიდ ტაძარში საკურთხეველში დაესვენებინათ და ისეთი დიდი თოვლი მოვიდა მაშინ ხო დიდი ტრაქტორები და ისინი არიყო რომ გადაეფხიკათ გზები და ხელით გადაიღებდნენ ავთოს მეორე დღეთ ისევ დიდი დადებდა და ვერაფრით ვერ გააჩერეს და წარმოიდგინეთ ზუსტი დრო აღარ მახსოვს მაგრამ ალბათ 27 დღე თუ რაღაცა, ნუ 30 ვთქვათ. კაი, რამოდენიმე დღეო. აი ესე იწვა მიცვალებულიო და ეხლა ხო უკეთებენ ხოლმე აი ყინულის მაცივარში ჩააწვენენ ხოლმე მიცვალებულსა. მაშინ ეგენი არიყო ბავშვებო. და ამდენი ხნის განმავლობაშიო ეს მეუფეო. აი ესე თითქოს ეძინაო, ესე იგი, უკეთილ სურნელება ასდიოდაო. და ყველა ამბობდა რომ უკვე წმინდანიაო ეს აი ყველას ეჭვი ერთ ადამიანს არეპარებოდაო ასე ცოცხალივით იწვავ და ხალხი სულ კოცნიდა და ეფერებოდაო და ეხლა რა თქმა უნდა გელათის იმაში დაასვენეს გელათის ტაძარში და მოკლედ ასეთი სევდიანი ამბავია 35 წლის იყო ეს ჩვენი სამყარელი გაბრიელ ეპისკოპოსი როდესაც მოულოდნელად ბავშვებო ცოლი გარდაეცვალა ცოლი გარდაეცვალა და ეტყობა მასში რაღაცა ეპიდემია იყო გავრცელებული და 2 თვის განმავლობაში ზედიზედ 5 ბავშვი გარდაეცვალა კიდე და დარჩა მარტო. ანუ ცოლი და 5 შვილი გარდაეცვალა 2 თვეში. და ძალიან განიცადა, აი ძლივს გადარჩა მოკლედ და მე მთელი ცხოვრება მიუძღვნა ღმერთს და თავის სამშობლოს და დღეს აი თუ დასავლეთ საქართველოს არისო იმერეთი განსაკუთრებით ეს არის გაბრიელ ეპისკოპოსის გადარჩენილიო ილია ჭავჭავაძე ამბობს გაბრიელისნაირი ქართველი საქართველოს არ ყოლიაო თქვა ეს იყო საოცარი პიროვნება ყველა უყვარდა ეს იყო აი განსაკუთრებული ადამიანი და მოკლედ ეხლა და მე ამას ჩააბარეს თბილისში ყავდა ოჯახი დაკრძალული ანუ ვერის სასაფლაოზეო ხო და ცოლ როცა ჩამოდიოდა ხოლმე თბილისშიო, იშვიათად უწევდა რა თბილისში ჩამოსვლა, იმიტომ რომ იმერეთის ეპისკოპოსი იყო და იმერეთი მთლიანი სამეგრელოსიც კი აი ერთად შედიოდა, იმიტომ ძალიან ქრისტიანული მოძღვრები ეპისკოპოსები ძალიან ცირე ყავდა. მაგ დროს იყო ძალიან ცუდი და რთული პერიოდი და როცა ჩამოდიოდაო იშვიათათო, ვერის სასაფლაოზე ადიოდაო, სხვაგან წასვლა არსად არ უყარდაო. ცოლშვილის სახელზე პანაშვიც გადაიხდიდა იქვე ჩამოჭდებოდა შებინდებამდე წიგს კითხულობდაო ანუ იქიდან აღარ მოდიოდაო სუსაფლავზე იჯდაო 40 წელი გავიდა მისი ცოლის სიკვდილიდან და ვერც ტირილმა ბერობაში ვერც მღვდელმთავრობამ ლოცვამ და მარხვამ ვერც წიგნის კითხვამ უზომო შრომამ და ფილოსოფიურმა განათლებამ ვერ ამოფხიკა მისი გულიდან ცოლშვილის სიყვარული და ის სიკვდილი სარეცელზე მყოფი თურმე კვდებოდა ბოლოს და ასე გარდაიცვალა რომ უკვე ისე იყო უჭმელ უსმელიო აღარ ჭამდა ერთი კვირაო თვალებ ვერც კი ახელდაო თვალებსო მოქვითინობდა მაგ დროს ჭირის უფალიო მამიდაშვილი გიორგი ახლედიანიო და უკვე რომ ყოველას გარდაცვლი ედგონაო ბოლოს სიტყვები ასეთი უთქვამს წამოდგაო და სად არის ჩემი ცოლშვილიო აბოდებდაო რა სად 60-ში ბატონო, ასე უთქვამს გიორგისო. 60-შიო გაეღიმეო და კარგი კაცი ხარო, კეთილი კაცი ხარ გიორგიო, უთქვამს და დაუხუჭავს და ასე გარდაცვლილა რა. ესე იგი მთელი თავის ცხოვრება აი ესე ეფერებოდა, აი ესეთი ერთგული და საყვარელი მოძღვრები და წინაპრები ყავს ჩვენ და ჩვენ აი ჩვენი მისაბაძი მაგალითი ასეთი ძვირფასი მოძღვრები და ძვირფასი ადამიანები უნდა იყვნენ ჩემო ძვირფასებო. აბა შეკითხები ხო არა გაქვთ რომ ეხლა უნდა მოვემზადო 9 საათიანი ჯგუფი ყავს დღეს? არა. ხო. მოდი მაშინ დავით როგორ ახარ რო დაგაგვიანდა ჩემო საყვარელო? ეს რაღაც კითხო. აბა გისმენთ.
ეხლა დავით დათუაშვილს მივესალმე და მოვეფერე, გვიან შემოვიდა და მარჯე მამას. როგორ ახარ ჩემო საყვარელო? კარგი, როგორ განდები? აი, ბავშვებო, გახსოვთ მე რომ დავასახელე სანიმუშო ოჯახები რომ დავასახელე ზარნაძეების ჩვენ თითქმის ყველა დავასახელე, ლურსმანაშვილები, ჩუთლაშვილები ყველა. აი განსაკუთრებით ეს ოჯახი მაოცებს მე სამი პატარა შვილი ყავთ, ახალგაზრდა მშობლები ყავთ. ჯერ არ მახსოვს რომ წირვალოცვა გაეცდინოთ. აი ეს არის საოცარი ხალხი და მინდა რომ შევაქო ახლა და აი ნამდვილად ამას ნიშნავს რომ მთელი ოჯახი ბუდე ქართულია. ეს ბუდე ქართული ოჯახია. ვინ სისტემატიურად ეზიარება, ცოლშვილი ერთად ხელჩაკიდებული დადის ესე მეუღლე რა თქმა უნდა თავის მეუღლეს უფრთხილდება პატივისცემით, ეპყრობა, ეფერება და რო იტყვიან სიცოცხლეს და სიყვარულს ჩუქნის. აი ეს არის ჭეშმარიტი ბედნიერება. აბა დავით, დიახ, დავით დავითოშვილს უნდოდა რაღაც შეკითხვა. მიდი საყვარელო. მას შეიძლება რომ პირველ კურსს დავეცო ხოლმე. და ეს არის რა პრობლემა, არაფერი. ადგილები გვაქვს 1000 კაციანი. ვისაც გაინტერესებს, შემოდით